Τάβαρε, ο Ντανά, ο Τεστά. Ντανά, ο Τεστά. Σε λίγα, τσάμω, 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 დღევანდელი დღე, როგორც მოგეხსენებათ, არის სოხუმის დაცემის დღე. ეს თითოეული ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. დღეს ჩვენ პატივი მივაღეთ საქართველოს ერთიანობისთვის გარდაცვლილ გმირებს. დღეს პატივი მივაღოთ ამ ადამიანების ხსოვნას და შესაბამისად გავაკეთებთ რაღაც კონკრეტულ კომენტარებს კონკრეტულ საკითხებზე. თქვენ ნახეთ, ჩემი მოისმინეთ აქ ჩემი არსებული დაპირება და სურვილი იმისთვის, რომ ამ მათ უნდა მიეხედოს, აგრეთვე მათ ოჯახებსაც უნდა მიეხედოს შესაძლებლობის ფარგლებში და ჩვენ მაქსიმალურად ჩკარავიზურნებთ ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ექცევა ყურადღება ამ ბიჭებს გაუფასდა. მადლობის მეტი არაფერი მეთქვის. პირველ რიგში მე მინდა ჩემი ქედის მოხრება გამოხატო იმ გმირების წინაშე, რომლებიც დაეცნენ აფხაზეთის ომში. ქეცვიხლი მათ წინაშე, მართლაც ქვეყანა სანთლებად აინტებს მათ სულებს. ჩვენი ვალია ყველა ჩვენთაგან ის თითოეული საქართველოს მოქალაქის, რომ გმირული პატივი მივაღოთ მათ და უდიდესი პატივისცემა გამოხატოთ. დღევანდელი დღე არის კიდევ ერთი ტრაგიკული დღე საქართველოს ისტორიაში. დღეს არის სოხუმის დაცემის დღე. უსამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახებს, უსამძიმრებს სრულიად საქართველოს. აი ამ ტრაგიკულ დღეს სამწუხაროდ ჩვენ რამოდენიმე ათეული ადამიანი ყავს ესე გარდაცვლილი, 28 ადამიანია სულ მუნიციპალიტეტში. სამწუხარო ვითარებაა ის, რომ ხედავთ მისახედია და ძალიან კარგია, რომ ქალაქის მერმა დადოპირობა, რომ უმოკლოს პერიოდში მიეხედება აი ამ ძმათა სასაფლაოს. მოგხსენებათ, ყველამ კარგად უცით 27 სექტემბერია ეს აფხაზეთის დაცემის დღე. ეს დღე საქართველოს ისტორიაში მეკუთვნებული ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მთელი ერი და ბერი უნდა გამოდიოდეს და ამ ტკივილს უნდა აფიქსირებდეს ყოველთვის. ჩემთვის ძალიან საფრთხეა, რომ დღეს აქ ძალიან ცოტა ადამიანები არიან. ჩემთვის ეს ადამიანები ოჯახის წარმომადგენლები, დაღუპილი მეომრისა და აქ არიან ვეტერანის კატეგორიის ადამიანები წარმომადგენლები. თუმცა მე ვამბობ და ვაფიქსირებ, რომ აქ დღეს ამ ბიჭების მემორიალზე, რომლებიც მიულად დაეცნენ რაც ყველა ძირფასი და სიცოცხლის შეტირეს ქვეყანას, ხელისუფლების წარმომადგენლებიც უნდა მოდიოდნენ და რეგრიგობით აღემსათლეს და მათ სულების წინაშე პატივსაცემად.